13 წელი რუსეთ საქართველოს ომის შემდეგ ზუსტად 13 წლის წინ გორი რუსეთის საბრძოლო ავიაციის სამიზნე გახდა. ქალაქში, რომელიც 2008 წლის აგვისტოს მოვლენების ერთ-ერთი მთავარი ეპიცენტრი იყო, ომში დაღუპული გმირების ხსოვნის პატივისცემის ნიშნად სხვადასხვა ღონისძიებები გაიმართა. აგვისტოს მოვლენები რუსული აგრესია და სისხლიანი დღეების ქრონიკა, ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. Augusto Gorilevis to Squalazem Zimet Gasarsenebelia, Radgan, Rogort Snobilia, Tametit Listin, Amdres, Rusulia Vietis Mir, Kalakis Dabombuas, Olaz Didim Squirplimoqua. Daikuba the Daichra Tobita Damiani, Gori Machin Tesris Alshir Okaholida, Adgilobrue Bishuela Sit Houdenen, Goris Dabombua, Mom de Nodreb, Shitzkrzel de Boda Tamet Augustos, Rusetis Armiam Kalaki Daikawa. Ჩვენ არ უნდა გავიწდეს და ყოველთვის უნდა მივაგოთ იმ ხალხს პატივი, რომელმაც თავი დასდეს აი ამ ბრძოლაში, რომელშიც ისინი ცდილობდნენ რომ დაეცვათ და არ დაეკარგათ თავისი სამშობლო, მაგრამ ძალა თანაბრო იყო, აქედან გამომდინარე ჩვენ დავკარგეთ დიდი ტერიტორიები. Მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მეგობარი სახელმწიფოების დახმარებით, ჩვენი სახელმწიფოს მცდელობით ყველაფერს დავიბრუნებთ, არა მარტო სამაჩობლოს, ასევე აფხაზეთს. Და ეს მე ფიქრობ, რომ სულ მალე მოხდება. 13 წლის წინ აგვისტოს ომის მოვლენათა ეპიცენტრი სწორედ გორი იყო. ნაომარ ქალაქში 2008 წლის მოვლენები კიდევ ერთხელ გაიხსენეს და ომში დაღუპულთა მემორიალთან გორისა და ატენის მიტროპოლიტმა ანდრიამ გარდაცვლილთა სულების მოსახსენებელი პარაკლისი გადაიხადა. Ჯერა, რომ მხოლოდ ერთობი დაიძლევა, მხოლოდ ერთობით დაიძლევა ყველა სიმძიმე და მხოლოდ ერთობით არის შესაძლებელი, რომ მოვიტანოთ სიკეთე და სიხარული ჩვენი სამშობლოსთვის, საქართველოსთვის. მეთვა ნათელში დააწესოს თავდადებულ შვილთა სულები საქართველოსთვის დაღუპულთა 2008 წლის აგვისტოს დღეებში გარდაცვლილთა. Ქვისტელასთან საქართველოს პრემიერ მინისტრი მთავრობის წევრებთან ერთად იმყოფებოდა. Გაიხსენეს რუსული აგრესიის შედეგად გარდაცვლილი ადამიანები. ხაზი გაესვა მთელი საზოგადოების გაერთიანების მნიშვნელობასა და აღნიშნა, რომ მხოლოდ ერთობით არის შესაძლებელი ქვეყნის დეოკუპაცია. 13 წელი გავიდა აგვისტოს ომის ტრაგიკული დღეებიდან. Ყველაზე მეტად ვინც დაზარალდა, ეს არის სწორედ ჩვენი ხალხი. Და ყველაზე მძიმედ ეს ყველაფერი თავის თავზე გადაიტანა ჩვენმა მოსახლეობა. განსაკუთრებით გორის მოსახლეობა. ჩვენ ყველანი ერთად უნდა გავერთიანოთ, როგორც თქვენ დაწერთ. ერთიანობა მხოლოდ ერთობით შესაძლებელი არის დეოკუპაცია ჩვენი ქვეყნის. 13 წლის წინ რუსეთმა საქართველოს წინააღმდეგ განხორციელებული სამხედრო აგრესიით და ჩვენი ორი განუყოფელი რეგიონის ოკუპაციით ამავდროულად ხაზგასასმელია, რომ ძირი გამოუთხარა და მნიშვნელოვნად შეარყია უსაფრთხოებასა და სტაბილურობაზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგი. დღემდე საუბედუროდ რუსეთი აგრძელებს აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონების ოკუპაციას მათი ანექსიისკენ მიმართულ ინტენსიურ ნაბიჯებს, მილიტარიზაციას, ადგილზე მცხოვრები მოსახლეობის ფუნდამენტური უფლებების სისტემატურ და უხეში დარღვევებს, რაც დღემდე წარმოადგენს ჩვენი ქვეყნის უმთავრეს გამოწვევას. 13 წლის წინ განვითარებული მოვლენები გაიხსენეს საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფელ ერგნეთში. აგვისტოს ომის მუზეუმში კლასიკური მუსიკის საღამო და ფოტოგამოფენა გაიმართა. ღონისძიების იდეის ავტორი ლია ჩრაჩიძეა, რომელმაც ომის სიმძიმე საკუთარ თავზე გამოსცადა და რუსული აგრესიისგან გადარჩენილ სარდაფში ომის თემატიკაზე მუზეუმი გახსნა. Ზუსტად 13 წლის წინ დღევანდელი დღე იყო ჩვენ ცხოვრებაში უმძიმესი დღე, რადგან ოკუპანტები უკვე ბომბავდნენ სოფელს, იგლეწებოდა ხეები, ტყვიეს წვიმა მოდიოდა, ძალიან რთული პერიოდი იყო. შვილები სარდაფში იყვნენ ჩასულები, მოკლედ გაუსაძლისი მდგომარეობა ხდებოდა უკვე, მაგრამ ჩვენ მაინც არ გვეგონა, რომ ესეთი მსხვილმასშტაბიანი რუსულ-ქართული ომი გაჩაღდებოდა. დღევანდელი აი ეს ჩვენი ღონისძიება ზუსტად აი ამ ტრაგიკულ მოვლენას ეძღვნება. Არის ფოტოგამოფენა, ეს არის ამსახველი
ფოტოები ომის ტრაგიკული მომენტებისა და პლუს კლასიკური მუსიკის კონცერტი. დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე COVID რეგულაციების დაცვით რაღაცა მოგრძალებულად მაინც ვიფიქრეთ, რომ გაგვეკეთები და მოგრძალებული ღონისძიება. აგვისტო ძალიან მძიმეა თითოეული ქართველისთვის და განსაკუთრებით ჩვენთვის და ჩემთვის, არ ვიცი, ყოველი წუთი, ყოველი წამი ისევია როგორც გუშინდელი დღე და ძალიან მნიშვნელოვანია აი ეს მუზეუმი, რომელიც ქალბატონმა ლიამ დააარსა მომავალი თაობებისთვის, იმიტომ რომ ჩვენ არასდროს არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ჩვენი ტერიტორიები მიტაცებულია, რომ რუსეთი ოკუპანტია. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ასეთ ღონისძიებაში მონაწილეობა, იმიტომ რომ 8 აგვისტოს ომი არის საქართველოსში ერთ-ერთი, საქართველოსთვის ერთ-ერთი ყველაზე ზევდიანი მოგონება და მართლა ძალიან აი საშინელება მოხდა ამ დღეს და მე სიმღერა მიუძღვენი 8 აგვისტოს დაღუპულ ადამიანებს და გმირებს. გორში აგვისტოს ომის მე-13 წლისთავთან დაკავშირებით გამართული ღონისძიებები სანთლების აქციით დასრულდა. დაღუპულთა მემორიალთან ომის დაწყების თარიღი სიმბოლურად სანთლებით იყო გამოსახული. ხელისუფლების წარმომადგენლებმა და რიგით მამოქალაქეებმა მემორიალთან ყვავილები მიიტანეს და წუთიერი დუმილით დაღუპული მებრძოლების ხსოვნას პატივი მიაგეს. მოგეხსენებათ 13 წლის წინ 8 აგვისტოს ამ ქალაქში ცვიოდა ჭურჭურვები. ეს არის ერთ-ერთი უმძიმესი ტრაგედია ქვეყნისთვის და განსაკუთრებით ჩვენი რეგიონისთვის. დღეს ვიმყოფებით ამ ომში დაღუპულ გმირთა მემორიალთან და ამ აქციით გამოუხატავთ მათამი დიდ პატივისცემას, იმიტომ რომ ამ ბიჭებმა გაწირეს საუკეთესო, რაც შეიძლება ადამიანს გააჩნდეს. ეს არის სიცოცხლე, ეს სიცოცხლე გაწირეს ქვეყნისთვის. ეს არის უბრალოდ იმ ტკივილიანი დღეების პატივსაცემად გამართული, რომელიც ჩვენს ცხოვრებაში და არა მარტო ისტორიაში, ჩვენს ცხოვრებაში არის უკვე შეჭრილი. 08008, ანუ 8 აგვისტო 2008 წლის, ეს არის უდიდესი ტკივილით შევსებული დღე. ეს არის ყველა ქართველისთვის და მე განსაკუთრებით გორელებისთვის, იმიტომ რომ 2008 წლის რუსეთის ოკუპაციის დროს ყველაზე მეტად დაზარალდა გორი და გორის მუნიციპალიტეტი. 13 წლის წინ ვიყავი დამწყები რეპორტიორი და როდესაც დაიწყო აგვისტოს ძიმე მოვლენები, მახსოვს რომ რვაში დედა მითხრა, რომ არ წავსულიყავი სამსახურში, მითხრა რომ ესე მგონია რომ დღეს დაგბომბავენო და მე ვუთხარი რომ რა დროს აბომბაო 21 საუკუნეში თქო, იმიტომ რომ წარმოუდგენლად მიმაჩნდა ასეთი ამბავი. არა, სამსახურში აუცილებლად უნდა წავიდე თქო და მართლაც წავედი. სამსახურში მისვლიდან დაახლოებით 9 საათში გავიგეთ ხმა, რომელმაც შეძრა მაშინ მთლიანად გორი. პირველად გამოჩნდა რუსული ავიაცია გორის თავზე და ჩამოყარა ბომბები და მაშინ დაიწყო ის, რაც დაიწყო, იყო შიში, გაურკვევლობა, ბევრი ადამიანის სიკვდილი და ჩვენი ტერიტორიების ოკუპაცია. მოგეხსენებათ 2008 წლის 8 აგვისტოს ომი თითოეული გორელისთვის, თითოეული ქართველისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი დღე გახლავთ და სამგლოვია, რომ რადგან სწორედ 2008 წელს დაიღუპა ომში მრავალი ჯარისკაცი. ეს ჩემთვის პირადად საკმაოდ სენსიტიური თემა გახლავთ, რადგან მაშინ სულ რაღაც 6 წლის ვიყავი და ეს ყველაფერი დეტალურად მახსოვს. აი იმ დროს რამდენიმე წლის დაწყებული მქონდა ჟურნალისტად მუშაობა და ეს იყო ყველაზე, ასე ვთქვათ, მძიმე პერიოდი, როგორც მოქალაქეობრივი პოზიციიდან, ისე პროფესიული პოზიციიდან, რადგან პრაქტიკულად ეს არ ვიცოდით რა უნდა გაგვეკეთებინა, იმიტომ რომ ჩვენ სადაც მივდიოდით, არ ვიცოდით დაუბრუნდებოდით თუ არა ცოცხლები. იმ დროისთვის უკვე იბომბებოდა გორი და იბომბა ვერხობის დასახლება, კომბინატის დასახლება, ყველგან ცვიოდა ბომბებით. პრაქტიკულად ჰაერი რუსულ ვერტფრენებს ჰქონდათ დაკავებული და პრაქტიკულად შიში დადიოდა ქალაქში. აგვისტოს 5 დღიანი ომიდან 13 წელი გავიდა 2008 წლის რუსული საოკუპაციო ძალების
ინტერვენციის შედეგად 228 მშვიდობიანი მოქალაქე, 170 სამხედრო და 14 პოლიციელი დაიღუპა. საქართველოს 2222 მოქალაქე დაიჭრა და დაშავდა. საქართველოს ტერიტორიაზე 263,588 დევნილია. საქართველომ კონტროლი დაკარგა 151 დასახლებულ პუნქტზე. რუსეთმა სამხრეთ ოსეთი და აფხაზეთი დამოუკიდებელ ტერიტორიად გამოაცხადა. ცოცავი ოკუპაცია, ტერიტორიების მიტაცება და ადამიანების გატაცება დღემდე გრძელდება.